ჩემპიონატისა სიმბოლურ ნაკრებში და პლუს ამას ზედზე დორითვის მანძილზე სახელდებოდა საუკეთესო ფეხბურთელად. ეხლა კი ვაცაძე დარტყმა! გოლი 1-0. მათე ვაცაძე გატანილი გოლის ავტორი, გორის დილა იგებს. 53 წუთი მატჩისა მათე ვაცაძე რჩება 1-1-ზე ბლაჟიჩთან და არ გაუშვა ქართველმა ფორვარდმა თავისი შანსი ხელიდან. 1-0 გორის დილა გადის წინ. ძალიან კარგი კომბინაცია გაითამაშეს გორელებმა, შეცდნენ იქ დაცვაში მასპინძლები და მათე ვაცაძემ გახსნა ამ შეხვედრაში ანგარიში. ძალიან ტექნიკურად გადაუგდო პურთი თავზე წინ გამოსულ ბლაჟიჩს, გრიგალაშვილის პასიც აუღნიშნოთ აუცილებლად. ამი გორელებმა მესამეს იგებენ, უბრალოდ მოდი ნუ გაუსწრეთ მაინც მოვლელებს წინ, მიუხედავად იმ უდიდესი სურვილისა, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. დარტყმა! 3-0! ბრავო! 3-0 გორის დილა! თამამად შეიძლება ითქვას, რომ გადის შემდგომ ეტაპზე მათე ვაცაძეს დუბლი. 3-0 გორის დილა ამარცხებს ანორთოსის დიდი ანგარიშით. საქებარი სიტყვების მეტი არაფერი გვეთქმის. მეორე ტაიმში გორელებმა მეტოქეს გაუტანეს 3 უპასუხო გოლი. 3-0 დილა იგებს გასვლაზე კვიპროსში და გადის ევროპის ლიგის პლეიოფში. პლეიოფის შემდეგ არის უკვე ჯგუფური ეტაპი. გორელებმა აქტიურად დაიწყეს მომენტებიც ჰქონდათ, მაგრამ მალე სათამაშო უპირატესობა გორელებმა მოიპოვეს და ტაიმის მიწურულს ანგარიში გახსნეს. კახელიშვილის მოზომილი გადაცემა მათე ვაცაძემ ზუსტი დარტყმა დაასრულა. მეორე ტაიმში დილას უპირატესობა მომენტს მომენტზე ქმნიდნენ. რომან ახალკაცმა ბურთისთვის ბოლომდე იბრძოლა და მათე ვაცაძის ასისტენტობა გაუწია. მერანმა მხოლოდ ეს კარში აღმოჩნდა. გორელებმა სხვაობა მალე აღადგინეს. ირაკლი ლექტაძის გადაცემის შემდეგ ვაცაძემ ჰეტრიკი შეასრულა. მამუკა ტორონჯაძემ კი ანგარიში შეამცირა და შეხვედრის საბოლოო შედეგი დააფიქსირა 4-2 დილას სასარგებლოდ. შეცვლაზე შემოსულმა ვაცაძემ მატჩის ერთადერთი გოლის გატანა 82 წუთზე მოახერხა და გუნდს უმნიშვნელოვანესი სამეფულა მოუტანა. ცობი წარიმართა, მატჩის გმირი მათე ვაცაძე გახდა. დილას თავდამსხმელმა 63 წუთზე ანგარიში გაათანაბრა. თამაშის დასრულებამდე 7 წუთით ადრე კი ვაცაძემ ახალკაცის გადაცემა დააგვირგვინა და გორელებმა 2-1 გაიმარჯვეს. საპასუხო ნახევარფინალური მატჩი 18 აპრილს გორში, თენგიზბურგში.